ესალმებით, მეგობრებო, მე ვარ ნინიტა. დღეს ჩვენ გვაქვს უგემრიელესი მუკბანგი. აქ მაქვს მე, როგორც ნახეთ, 3 ერთში ყავა. ასევე ეს არის green cola, cola. მე გვაქვს ნატ სტევიათია. ასე. მოდი ამოვალაგოთ ეს. ესე იგი მაინტერესებს ძალიან. შევძლებ თუ არა, რომ ეს მთელი შევჭამო. არის 14 ცალი ფრთა. ანუ პატარა ესი ვიბიდო. ელი დღის მშიერი მაქ ნივრის соусი, ტკბილცხარე соусი და ვიყიდე ასევე ასტორია, არაჟანი და სოკო. ძალიან მინტერესებს როგორი. ამიტომ მოდი გავხსნათ და გავსინჯოთ. მოხდება აქ. გავხსნათ ყველის соуსი. ყველის. ყველის არა, ჩესმარჩი. ეს არასდროს გამისინჯავს. სხვა არაფერი მიყიდია. იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან მეინტერესებს, შევძლებ თუ არა, რომ ეს მთლიანი შევჭამო მთელი დღის მშიერმა. ანუ ჩემთვის ეს ერთგვარი გამოწვევა, როგორც ხვდებით. კვილცხარე соусი, რომელიც აგრერიგად უხდება ამ ყველაფერს. და მე და თქვენ ერთად აი ესე შევუდგეთ, მეგობრებო, მოდით. აქ სადღაც მქონდა მე აი ეს, რადგან კოლა არის მწვანე, ესეც მომიტანე მწვანე. შევდგით ჭამას, მეგობრებო. პირველი ფრთა კვილცხარე соусით. ნამ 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 ნამ. თეთრ როგორ ხდება? დროს რა თქმა უნდა არ ვინიშნავთ. პირველი. ნამ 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 ნამ. მოდი ახლა ვნახოთ, როგორია ნიური соуსი. აჰ. უხსობა. დამჭირს. მე ყოველთვის მაგიდა არის ადგილი და იქ დაეცანო გეშინიათ. მე ყოველთვის ვირჩევ ხოლმე, ვირჩევდი ხოლმე ყველის соус. ამიტომ წარმოდგენა არ მქონდა, როგორი გემო აქვს ხებს. ხ
ხოლო მას მე რა სახში გამუდმებით მაქვს ყველი соуსი. გამიჩნდა სურვილი. რომ გამესინჯა ხებიც. არ მომეწონა. ყველა სტევიათი არაჩემ. ახლა მოდი აი ეს ავიღოთ. დიდი დიდრონი. ამოვაწოთ არაჟნის და სოკოს. წინაზე კეიოსის მუკბანგმა ხმა არ შეიწერა და კინაღამ გავგიჟდი. უბრალოდ მიკროფონმა არ შეიწერა ხმა წინა კეიოსის მუკბანგზე. ახლა იმის დროა. ან კომენტარებში წერდეთ, რამდენიც არის KFC-ის ფრთაგი ჭამიათ ერთ ჯერზე. და იმისიც შევძლებ თუ არა. შევძლებ თუ არა, ამის ბოლომდე შეჭმას. აბა, როგორ ვიქნებ? მე რატომღაც 16-ით არ მეგონა, 14 ყოფილა. გააკეთეს. ვაუ, გმირია. ეს პირველად გავსინჯე. გააკეთეს ის პოინტში KFC. და ისეთი მაგარია. იმას კი არ გავს. ის ანში იყო მოციცქნილი. აა სუპერია. კურიერებს თავისი მოსაცდელი ადგილი აქვს. გამაგარია. მე ვიყავი კარფურშიც და ესე იგი მითხრას, რომ 12 წუთი მოუნდებოდა ფრთების გაკეთებას. აღვთხარი, რომ ალბათ მეკინა მე მოვალ. კაიო. მე არ იქის ნომა წაიღე და პრობლემა არ იქნება. რიგის ნომერი წამოვიღე, წამოვიდე. ჩემთან ძალიან უყვარ პიცა. უნდა შემაკვეთა პიცაც. ნახევარ საათი პიცას დასჭირდა. ორი პიცა მინდოდა. საერთოდ 15 წუთი არის ხოლმე. მაგრამ საღამოს საათებში ეს ყველა უფრო დიდხანს უნდებიან. ეს საათი აქ უნდა მეთქვა. სილამაზისთვის. ხოდა
ველოდე. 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 Да. А вот сам. Он просто ика мелодебода. А. Икас не вазодебит сам, манканში ჩადო. Бабшу რადგან მოგვეყარა მანქანიდან, ამიტომ მე შევიპინა ყველგან. Маки джаведи, რომ ჩამომეტანა. McDonald's-ი სადაც არის, ის პოინტი იქ გაიხსნა და პიცა დირომა. იქ გაიხსნა KFC. Тут мы заинтересов. А мы шау да ის კარატორი ფეხი თავიდა. Вот и всё. ხოდან მიერე და მითხოს შენი შეკვეთაო ზედმეტად ითხანს გელოდებოდაო და განშევაბრუნებო აბა წარმოიდგენთ როგორ ვიყავი როგორ გავიგო პატარა ბავშვი რომ კამფეც წაღმენ აი ზუსტად ეგ ვიყავი. ყველაზე მეტად მომეწონა კბილ მცხარე, ფრთებთან ერთად. იცოდით რომ ამის შემადგენლობაში გარგარიურებია? გარგლის ჩემი. ხოდა ამარკი ახლა როგორ? თავიდან შევუკვეთო მეთქი? არა. ბებიჯი, ბაბიჯი ბულგა უკასეს. რაზეც მიკროტალღოვანი ქვია ალბათ. და ეს წუთი გამომიჭანეს. ნიბრი სოუსი კაია მეგობრებო, მაგრამ ჩემი არა. 2 4 5 6 7 და ნახევარი შევჭამე. შევძლებ თუ არა? როგორც მივხვდი, ძალიან გაინტერესებს. სად გავიცანით მე და იკა მერთმანეთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ლაიქი ქონდა მაკითხოთ. ალბათ ოდესმე მოგიყვებით. მაგრამ არა ახლა. მე სხვა ადამიანი ვარ რომ ჭირდება. ძალიან გაცნობისთვის უცნაურ ადგილს გავიცანით ერთმანეთი. Еще меня укитхат. Меру я хал, нали, он хан. Хоть и на чай кусес. А мам, кони, калца чам. А че хала соусет. Кады метат ткбылым царя ухтебам. Чем я ткбылым жаве. Тут кубин царь угодит я. Кубин царь.
ეს კაია. მოეწონებათ მართ ძალიან, ვიშეთ ნიორი უყვარს. მე დიდად რადგან ნიორი არ მიყვარს. ვერ მოვიხიბლე. თავიდან სანამ გავიგებდი ესკალატორი მუშაობდა თუ არა, მაშინ გადაწყვეტი მქონდა ფეხი თავისულიყავი. ამიტომ რომ ესეთი პატარა რაღაცები ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ ცოტათი უფრო მეც მოძრაობ ამ დროს. რაც ჩვენს მჯდომარე ცხოვრების წესისთვის ჩემ მეზით ძალიან მაგარია. ღმერთო, არ ვიცი შევძლებ თუ არა ყველა შევჭამო. ეს ხდება ძალიან ქეიზი მიყვარს, იმიტომ რომ ეს დროს არ იშურებენ არც სალფეტებს და არც სულ სალფეტებს. აიდან ეს ცხარე სული სალფეტები აუცილებელი. აი არ ვიცი როგორ იყებენ, სასმელი არ მიყოლო ჩელენჯს. უნდა ესეც ეს არის ცხარე, უნდა მშრალი, თვითონ არა მშრალი, მაგრამ ან ვაცის დამატებას დაყვებას ითხოვს. საერთოდ ესე მგონია რომ ეს გაზიანი სასმელები შექმნილია სპეციალურად ფასტ ფუდისთვის. ღმერთო, ჩამდის კიდე თუ აღარ. უნდა ჩემი ეს ყველაზე მეტად გაზიანი სასმელები უხდება ფასტ ფუდს. თქვენ ძალიან ბევრი რამე იცით ხოლმე, მეგობრებო. ამიტომ მინდა რომ რაღაცა კითხოთ. თუ იცით, სად შეიძლება ვიყიდო ჰელოვინის თემატიკის საჭმელი. ძალიან მინდოდა, მაგრამ კარბურში არ იყო. არც იქ არ იყო მეჯიკ კენდი, რო ქვია, ხოლმე ქვია. მეგონა მან იქნებოდა. აი ძალიან გამიშურდა იმედი. მაგრამ ძალიან მინდა. თქვენთვის გადავიღო ჰელოვინის მუგმანი. მოვერ ნახე ვერაფერი. თუ იცით, სად შეიძლება ვიყიდო და რა შეიძლება ვიყიდო, ძალიან გთხოვთ დამიწერეთ კომენტარებში. უზომოდ მადლიერი დაგრჩებით.
მაინც გემრიელია. თითქმის უკვე აღარ შემილია. მაგრამ უკვე მაინც არ დაუკარგავს. აი ეს არის ხელოვნება. ასე თუ შექმნი. ეს მსოვსო ადვილებს ჟამას სერიოზულად. ვისაც არ გიცდიათ, სცადეთ. თან არ მიხავტური, ანუ არ დამიტოვებიათ ეს ხმერთო. რავით იმას შევძლებ თუ ვერა? ანუ თუ ჩავიტენი როგორ ვარ შევძლებ? ალი მოვიტან და მომხმარეთ. ყველაზე კაი სასმელი. მოდი ბოლოსაც შევჭამ. ჩესნად მინი. რა მე ისეთი მაგნიტანი მე არც გიყვარს. რა ნიოჟი ჩაწეს ბოლუკმა. ნა, აი სარა ასე ჩემო. აი ეს კი. მე მგონი ცხოვრებაში აღარასდროს აღარ მომინდება ქაფმის ფრთები. მე შევწერი არც კი მჯერა. რა კარგი იყო. წყალი. ნამდვილად რომ ესეთ რაღაცების გამეორება არ ღირს ნამდვილად. უბრალოდ ძალიან მაინტერესებდა. ძალიან ბლოგერს აქვს. ასეთი ვიდეო შევჭამ თუ ვერა. და ძალიან მაინტერესებდა. გავგაჩერდი თუ ვერა ერთჯერზე. ზუსტად ვიცი რომ მეტს ვერასდროს გავქაჩავ და ასე მგონია რომ ამას არასდროს გავიმართო, თუმცა
როგორც ამბობენ, არასდროს თქვა, არასდროს. მოკლედ მეგობრებო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი მუკბანგი ჩელენჯი. 28 წუთი მოუნდი, 27 ალბათ, ანუ ზაბა. ამ ძლების გროვის დაყენებას. ვისაც მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ. გამოიწეთ აქ, თუ აქამდე არ გამოგიწერიათ, მე კიდე გაგაცნით და